საქართველოს ვენეციის კომისიის დელეგაცია სტუმრობს. დელეგაციის წევრებმა საკანონმდებლო ორგანოში უკვე გამართეს შეხვედრები, როგორც უმრავლესობის, ისე ოპოზიციის წარმომადგენლებთან. Თავარი განსახილველი საკითხი კი დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონპროექტი იყო, რომელზე დასკვნასაც თბილისში ელოდებიან. ნათია ქენქაძე მუშაობს პარლამენტში, დეტალებით ის პირდაპირ ეთერში გვერდება. ნათია, გისმენთ. Venețiis comisiis delegația moismina politicului mharebis poziției de oligarhizației canontan. Dacă și rebit record snobilia noiembrie și meori mosment mirebuli ca un proiect, gada examna comisia și da. Ce am uitat, da, scuna romlis catolic se invita ce mușau da ucue meori versia romel, da, hlobi tertitui aris, gada examna ili da ucue amastan dacă și rebit o debian și pase basta ca un deblo organoși. Opoziției se urebi am bobero mata pixire sa cutari poziția sa kit se romel ci ua sa hului venețiis comisiis pirol da scuna și da romel se heba sistem. Midgomas, opoziției წარმომადგენლების თქმით, personalul midgomas, ხელისუფლება გამოიყენებს თავის სასარგებლო და ოპონენტების საწინააღმდეგო, ამიტომ უნდა იყოს სისტემური მიდგომა, სისტემური გამოსწორება, სხვადასხვა კანონში ცვლილების შეტანით, კანონის უზენაესობის უზრუნველყოფა და სწორედ ამაზე დაყრდნობით აღმოფხვრა ოლიგარქიზაციის პრობლემის. Ასევე მათ დააფიქსირეს საკუთარი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ უკრაინული კანონის პირდაპირი თარგმანი ვერსია მათთვის არ არის მისაღები და საკუთარი შეშფოთება, რომ anticorupțiului sa agentul vericneba cam ciroale da obiectul. Dar ce hebam martuali gundis poziția scartul o sneba și am boberul mehute puncta de oligarchizație și ce-ați redat au iștavat gulis mops personalul. Midgoma este să o dama situalist neps mat miera hla Veneției Comisia și gada examnilic anul proiectit stumța rogorț martul partia și ați hadebe nimșem trăva și tu Eurocomisia tormeti recomendații autorii organo chatulis rom personalul midgoma araris sa ciro da am puncta მოიღებს ისინი მზადარიან რომ გაყვნენ სისტემური მიდგომის გზას, რაც მათი განცხადებით ისედაც არის ხელისუფლების პრიორიტეტი. Ეს ვიზიტი ეხება კონკრეტულად იმ კანონპროექტს, რომელსაც დღევანდელი ხელისუფლება გვთავაზობს, თუმცა აბსოლუტური სახელმწიფო მიტაცების პირობებში ყველას ძალიან კარგად ესმის და ამას აფიქსირებს მათ შორის ვენეციის კომისია საჯაროდ ისევ როგორც შეხვედრებზე, რომ ერთადერთი მიდგომა, რომელიც იმუშავებს საქართველოში და დღევანდელ კონტექსტში, არის სისტემური მიდგომა. სამწუხაროდ ჩვენ ხედავთ, რომ დღევანდელი ხელისუფლება უარს ამბობს ამგვარ სისტემურ მიდგომაზე და ეს აისახება მათ შორის იმ კანონპროექტში, რომელსაც გვთავაზობენ. Რა თქმა უნდა, ვენეციის კომისიის დასკვნის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება იყო და ამაზე იყო ძირითადი დისკუსია, სისტემური მიდგომის საჭიროება. ჩვენთვის პრობლემაა, რომ კანონი, სხვა ქვეყნის კანონი არის უბრალოდ კოპირებული და ვენეციის დასკვნაში არ მითითებული, რომ პერსონალური, პერსონიფიცირებული მიდგომა კი არ არის გადამწყვეტი, რომ დეოლიგარქიზაცია მოვაგვაროთ, არამედ ის, რომ სისტემურად მიუდგეთ, და ეს იყო ძირითადი ჩვენი მხრიდან გაზიარებული პოზიცია. რა თქმა უნდა, სისტემური მიდგომა არის მნიშვნელოვანი. ჩვენ ისედაც მივყვებით ამ სისტემურ მიდგომას, თუმცა ეს არ არის საკმარისი და როგორც გაერკვა 12 პუნქტიდან ეს არ არის საკმარისი. ამ შემთხვევაში ჩვენ მზად ვართ, რომ დავამტკიცოთ ასევე კანონი პერსონალური მიდგომის მიხედვით. Ანუ ეს იქნება შემავსებელი კანონი. დეოლიგარქიზაცია სიტყვა თვითონ უკვე გულისხმობს პერსონალურ მიდგომას და ეს პერსონალური მიდგომა ჩვენ არ მოგვიგონია. ეს ჩაიდო ევროკომისიის მიერ 12 პუნქტში. შესაბამისად, ჩვენი არჩევანი არ არის პერსონალური მიდგომით მოქმედება, ეს არის ევროკომისიის არჩევანი. თუ ევროკომისია იტყვის, რომ მათ აღარ მოსწონთ პერსონალური მიდგომა და ამოიღებენ ასეთ მიდგომას 12 პუნქტიდან, ამ შემთხვევაში არ იქნება ამ კანონის მიღება აუცილებელი, თუმცა დავულოდოთ, რა სიტყვის ევროკომისია. Ვენეციის კომისიის დასკვნას საპარლამენტო უმრავლესობა ივნისის დასაწყისისთვის ელოდება. ვარაუდობენ, რომ ამ დროისთვის დეოლიგარქიზაციის პუნქტთან დაკავშირებით ევროკომისიის უფრო მკაფი ოპოზიციაც გახდება ცნობილი და მათი განცხადებით თვის ბოლოსთვის, ივნისის ბოლოსთვის, საგაზაფხულო სესიის დასრულებამდე კანონის დამტკიცება მოხდება. მადლობა, ესა ნათია ქენქაძე იყო, რომელიც პარლამენტიდან გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.